ქვეყანა ვიზომინოს დასმეიდეთ. საფუძველი წორე რომელიმე ევროპულ ქვეყანაში. კი, როგორ? რომელიმე. აი, საფრანგეთი უკარგოა. რატომ? დაუთვალიერებდი. და როგორ ფიქრობთ, ეს რას მოგდას საქართველოს ეს ვიზომინოს? ბევრი ამას გამეგობრდებით ბევრ ადამიანებთან. ახალი კარგი რამეებს ვისწავლით შეიძლება. არაფერი არ აქვს ბევრი რაღაც ასწავლოს ახალი ხალხი. ან ჩვენგან ისწავლია ისეთი რაღაცას. დაიგებენ დაუცხრობი ეგარი. მე თორე კი წავედი. ნებისმიერ. ნებისმიერ ადგილს თუ რაც კაია. მე მიხელა ასაკისავრო რომ არც არ წავიდოდეთ ქვეშ შემოგდეთ. არც ტურისტულად? არც თუ არ ტურისტულად ყველგან წავიდოდეთ მიყავს მოგზაურობა მაგრამ ისე არც. წავიდეთ იმ შემთხვევაში თუკი საჭიროება მოიქალა ჩემი საჭიროება და რაც მისაღები იქნება ჩემი საჭიროება. ალბათ უფრო იტალია. ვენეცია, ფლორენცია, რა ვიცი. დასვებოთ კი ახლა უდოდეთ გერმანულ გამოსვლიდან. გერმანია არა მომდენი გავითარები ქვეყნები ჰოლანდია, შვეიცარია. შვეიცარია ვერ მივიღებ ვიზა შენ გეიზვიზა არა, მაგრამ მაინც кай. ну შეიძლება შვეიცარიას ასწავლოთ. თუ ტურისტულად მით უმეტე საფულში შევიყავი წასული და უფრო გაადვილდება ევროპაში ავსობა წავა. ყველა ვარიანტი. უფრო გაადვილდება მიმოსვლა და ხალხი უფრო ნახოს და უფრო შემოიტანს დადებით ხარებს ევროპაში. თუ მეკნება საშუალება წავა. საშუალება ამხარი. თუ რომელ ქვეყანაში? იტალიაში. დაბრუნდა. ძალიან ლამაზი ქვეყანა. საშუალება მეკნება წავა. რომელიმე ზავარჩეობი რაღაცა. რა თქმა უნდა წავიდოდი, იმიტომ რომ მენ ახლა ეს ქვეყანა იმ ქვეყანაში რა ხდება და ზოგადად, იმიტომ რომ მე ვარ პროფესიით გეოგრაფია და მაინტერესებს სხვადასხვა ქვეყნები და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რაც მე ქვეყანას ნახავ, არა მარტო ქვეყანას, არამედ მათ კულტურას, ყოფას, ცხოვრებას და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ჩემთვის როგორც პროფესიისთვის ძალიან ბევრი ქვეყანა თითქმის ყველა ქვეყანა მინდა ნახო, მაგრამ ამჟამად ძალიან მაინტერესებს საფრანგეთი, იმიტომ რომ რამდენიმე კვირის წინ ვიყავი მე ევროპის ქვეყანაში და საფრანგეთი რატომღაც ვერ ნახე და რატომღაც გული დამწერე. შემდეგი გასვლა უცილდება ჩემი აზრით იქეთ იქნება. წავიდოდი, აუცილებლად. გერმანიაში. გერმანიაში. როგორ ფიქრობ, ეს რას მოუტანს საქართველოს? რა кай იქნება, იმიტომ რომ ვისაცად გაუსწრდება იქ წავა, ნახავს სოფლიოს ქვეყანას, ტურისტულად იმოგზაურებს. იტალია. რა თქმა უნდა. ალბათ იტალიაში. ხო ძალიან ლამაზი ძეგლებია. ეს სამოგზაურო. იტალიაში. ყველაზე მეტი ქვეყანაა ეს. გამის საშუალო და მუზეუმები და კონტექსტი. ცოტა განათლება მეტი იქნება რომ გამხარდეს. დაიწყოს მოსვლა საკეთებით. ისიაც დავდივარ. აი პრობლემა არა, ისიაც დავდივარ. მე მე პრობლემა საერთოდ არ დგას სასულაზე და მოსულაზე. ვისაც უნდა და ეკუთვნის, ისიაც მინდს და ვისაც არ ეკუთვნის, ვერც მე ვერ წავალ. გერმანიაში სამეცნიერო ინტერესებისთვის ეს მაინტერესებს, ბიჭო, გაიოლდება მიმოსვლა. შეგვეძლიება ესე იგი ნახოთ იქავი სამეცნიერო ცენტრები, თუ გამაგრმავდება კავშირი საქართველოსა და ევროპას შორის და ეს მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, უფრო მეტი სარგებლობის მომტანი იქნება ჩემი აზრით. ამას ვფიქრობ. მეთქმაუნდა. მოქვეყნებით. ჩეხეთში თუნდაც ძალიან ლამაზი ქალაქები აქვს, ძალიან ლამაზი ბუნება, კულტურა მდიდარი. აუ, ძალიან ბევრი ლამაზი ქვეყანა აქვს ევროპაში და დიდი სიამოვნებით წავიდოდი ყველაში. თუ მექნებოდა შესაძლებლობა. საშუალება თუ მექნებოდა კი. ალბათ გერმანიაში. ანუ განათლების მხრივ არის ისეთი რეფორმები, რომელიც მაინტერესებს და დიდი სიამოვნებით ნახავდი მეტი.